Menchim. The უმრავლესობის ინიციატივით პრეზიდენტს შესაძლოა სახელმწიფო დაცვის სამსახურზე კონტროლი შეეზღუდოს. Საკითხი დღეს თავდაცვისა და უშიშროების კომიტეტის ხდომაზე განიხილეს. უმრავლესობის განცხადებით უსაფრთხოებაზე ზრუნვა ახალი მთავრობის პრეროგატივაა. Უმცირესობა კი ინიციატივას პოლიტიკურ ანგარიშს წორება დაფასებს. მათი თქმით, მთავრობა პრეზიდენტს უფლებამოსილებას ხელოვნურად უზღუდავს. Დღესვე ხდომაზე ნდობის ჯგუფის საკითხი განიხილეს, რომელსაც საიდუმლო ინფორმაციაზე წვდომის საშუალება ექნება. Შმიარო არის კიდევ ერთი ნაბიჯი უკვე საკანონმდებლო დონეზე პრეზიდენტის ინსტიტუტის ადმინისტრაციისა. Ვთქვათ, აქეთკენ გადადგმული ნაბიჯია და გამოვლინება არის ამ ზეწოლის და აბსოლუტურად მიუღებელია. Არის საკონსტიტუციო მოდელი, სადაც პრეზიდენტი როგორც უმაღლესი მთავარსარდალია, ასევე ფლობს რიგ სხვა ფუნქციებს და მათ შორის სახელმწიფო დაცვის სპეციალური სამსახურის ფუნქციონირების საკითხებში და ამის წარწმევა არაფერს გარდა სუბიექტური პოლიტიკური სიმპათია ანტიპათიების გამოვლენას არის ახავს მიზნად ევროპის წამყვან ქვეყნებში ყველგან სახელმწიფო დაცვა ექვემდებარება შინაგან საქმეთა სამინისტროს ან არის სალგეულ და ერთადერთი 4 ქვეყანაში ჩვენ ვახეთ რომ აქ არის საუბარი პრეზიდენტის ქვემდებარე ორგანოზე ეს არის აზერბაიჯანის სომხეთი და ყირგიზეთი მოლდოვა შესაბამისად ჩვენ კიდევ ერთხელ დავწმუნდით რომ ეს ნაბიჯი ჩვენი მხრიდან არის დემოკრატიული რეფორმის ხელშეწყობა და არანაირად აი პოლიტიკურად მოტივირებული